დღევანდელ ეპიზოდში უნდა მოგვეწვია წყვილი. მაგრამ ისე აღმოჩნდა, რომ წყვილმა მიგვიწვია ჩვენ. ასე რომ, ნახეთ მემო ფანის გასვლითი ეპიზოდი. აი ნახეთ რა ლამაზია. მე მყარე ვარ. ჩემი განათებულია. გაუმარჯოს! მეგობრებო, ექსკლუზიური კადრები, პატარძლის დილა. აი ნახეთ რა ლამაზია. <laughs> ჩვენი დურსუნი ბიჭები, კახა, ყველა აქ ვართ, ვიღებთ. მოკლედ მე რას ვიღებ, მაგრამ მაინც. <laughs> დღეს დარწმუნებული ვარ, რომ იქნება საუკეთესო დღე, ხო იქნება? აბა რა. ხო იქნება დურსუნი? კი, აუცილებლად. აი ჩვენი ულამაზესი პატარძალი და ულამაზესი გარემო პორტა. ლამაზესი წამინდი, ნახე როგორია. მთვარე ვნახე პირველად ესეთ დროს. სახელად მინდია. ძმა. რა ნახეთ რა სიმპათია. მე ვარ სიძე, ჩემს. როგორი განწყობებით ხარ? ამის იქით გადაღებებზე რო გავალ, სიძეს არ ვეტყვი რატო ხარ დაღლილი, რატო ხარ ასეთ ხასიათზე, რატო ნერვიულობ, სად გეჩქარება, დამიჯერ. დღეს მზეს ველოდი, მაგრამ ორ მზეს არა ძმა. ანუ მე გისგული. შენი თავი არ იგულისხმ. შენ მთვარე. მე მთვარე ვარ. ყოლია ჯერ ასეთი სიძე. არა. კი მე ხო წამოიღე. კი მე კი. როგორია ლაქშერი ცხოვრება? სიტყვებით ცოტ მეტი. ლოკაცია გიგა სტუდიო, ესე იგი შიგნით არ შევდივართ, არ ვაწუხებთ წყვილს, თქვენაც დაიხსომეთ და გაითვალისწინეთ, რომ როცა წვილი იღებს, არ უნდა შეხვიდეთ. გიომ ასე ხო? ნამდვილად რა თქმა უნდა. ყველას მოვუწოდებ, რომ წყვილი როცა ფოტოსესიაზეა მარტო, მაშინ არ შევაწუხოთ. ძალიან ცოტა ვართ ისე, ბევრი არ ვართ. რაღაც პროცესი მინდა გადავიღო შიგნით და რომ შევიდე მარტო გადასაღებად, გამარჯობათ, როგორ ბრძანდი? კარგად, თავად როგორ? შიგნით ხო მშვიდობაა? აი აქ მეგობრებო მიდის გადაღების პროცესი. ბლუთუზები რატო არა აქვს სანთლებს? მე რომ ამდენი სანთლები სადაც საჭიროა ჩემო რამაზ იქ დამენთო. ეხლა აქ არ ვიქნებათ. კაი ადგილას ვიქნებათ. უფრო ჩემო ძმა. დიდი მადლი გაქვს. მინდია, როგორი განწყობა გაქვს? რა ვიცი, მაგრამ ასეთ კაი ხალხთან, ასეთ კაი ხალხს შორის რო ვარ. პროსტა რა სხვანაირად როგორ უნდა ვიყო. ეხლა ვარ რა, ნახე, ყველაფერი მოდის მე ესეთ ეს ლამაზად. ერთი შავი მონასულ გყავს, არა? არა, ეს სამურაია ჩემი. ყველასთან ჩამოიარე, სახელებს მოიფიქრებენ, ერთმა დამლოცეო, მეორემ იაკუზაო, მესამემ კი და ვუთხარი რომ Excel-ის ფაილი გააკეთო და მაილში ჩამიყარონ ყველა ერთად, კაროჩე. სამურაი აი, Excel-ის ვისი ტანის სამოსი გაცო? ნოსას ვარხარი. აა, მაგიტო გკითხე ძმა. თუ გინდა ვარხარსო გაგიკეთებო და მეთქი, რავი, თუ გინდა რომ რეკლამა გაიკეთო მომე ბაზარი არა დაადე. მინდიას გაუმარჯოს მეგობრებო, მინდიას და მეგს გაუმარჯოს. დღევანდელ ლამაზ დღეს გაუმარჯოს. გვიყვარხართ. მოგესალმებით პირველ რიგში. ერთი წუთი ტექნიკური ხარვეზია ეს ჭრა. იმედია ეს. რა ვითარებაში გამობრძანდით ბატონო იაკობ? დღეს არის დღე, რომელსაც ჩემი მეუღლე ელოდა 10 წელი, მე მხოლოდ 6 წელი. ნეტა რატომ? ძალიან ბედნიერი დღეა. სიძე აღმინიშნეთ ნამდვილ განგს. აი მეძახის. უკაცრავად. ჰა? რას? არა, არა მოვჭრი. ხა ეს ცოტა ამაღლე რომ თავს ვარტყამ ამას ხოლმე. ამაში რაფერ აი იცი, ნახევარი ისაა ძმა. გააზავეთ, გააზავეთ. ჩვენ ტყუპები. მე მოფანი გამოიწერეთ, დალაიქეთ და გამოიწერეთ. გავდივარ თავს უკან მივდივარ, მერე 3-8-ზე მივდივარ მასთან, მეოთხე რვაზე 1-4 მოვდივარ უკან, ორგაზმას ვაკეთებ. მერე მეგი მიდის, მივყვები უკან, მერე პირიქით ნააბაროთ მივდივარ მე ესე მოწინააღმდეგე მხარეს. სულ უკან უნდა მომყვებოდე. მერე მაგ დროს მეგობრებო, ეს იყო ცეყვა მოყოლით <laughs> და რეალურს მერე დარბაზში ნახავთ. დავაი რეპეტიცია დუგუდამ ტამ დუგუდამ ტამ. ყველაფერი რიგზეა, აჩი როგორც ყოველთვის ლოთია, სვამს. ყველაფერი მე მითხრეს, აჩი ნელა იარე, აჩი არ გალია. მეჯვარე, რა შვებ? რა ვიცი, კარგ განწყობაზე ვარ ძალიან და იმედია კარგად იქნება ყველაფერი. აბა რა. დიანას ფეხზე გაეხსნა და იკრავს. აი რა ჯანდაბლად მინდოდა რა. აი ეს რად მინდოდა? აი მათი პრობლემები არ ეყოფა დედოფალს იმხელა კაბა წვია, მე რად მინდოდა ეს? ეს ლამაზი სივრცე არის გიკა სტუდიო, ვისაც ვინც არ იცით, არა მგონია ვინმე არ იცოდეთ, მაგრამ მაინც აი ჩვენი გამნათებელი ორგანიზატორი ამ ყველაფრის. დურსუნ, ჩაი რატო არ წამომიღე? წამოგიღებ, დამავიწყდა კაი. <laughs> კაი ამინდია დღეს. მინდია კაია დღეს. სურათებს არ ვუღებ ჩემ მეუღლეს. მინდა ჯერ რომ არ მიღებ შენ ფოტოებს. აბა არ ერთი Facebook-ი გახსენი და ყველა ფოტო პროფილისა ჩემი გადაღებულია. გიოს ვაუბნებოდი რომ შენ რომ არ მიღებ ფოტოებს, გიო გადამიღებს, ძალიან მაგრა იღებს გიორგის ფოტო შორს. გიორგი მეფარიშვილი მეგობრებო. დღეს არის სტუმრის ამპულაში, მაგრამ რაღაცებს მაინც გადაიღებს, მოარტყამს ერთ ფოტოს, ხო. ნახეთ ახლა რა ფოტოს გადაიღებს დურსუნი, მაჩვენე დურსუნი. ნახეთ, ნახე, იმენა კლასიკა. სიმონ ბატონი კახა იღებს. ხო არ დავფერფლო და შემოგიტან. არა, ესე ვაკეთებ ხოლმე სტაბილიზაციის ფონში. ორი ნაბიჯი მინდა მარტო. დიახ, შინაგანი მხეცი გააღვიძე შენ. შემეშინა. ეგ გადაიღე. აი, ქორწილის დღეს ნუ დაშლი ყველაფერს. მინდიას ძამიკო მეგობრებო. გილოცავ ყველაფერს კარგს, საუკეთესოს გისურვებ. არ უნდა შექმნა შენი თავის. ორივენი ესეთი სიმპათიურები. მალადეც მამა თქვენს, თქვენ მშობლებს. ბიჭები, რა შოვით? ვდგავართ. ფული გაწერა გვინდა და ბანკში ვერ მივდივარ. 100 დოლარი თუ რამდენი? რავი, მინდია 300-400-ო და რავი. 300-ის დავკა, მაგ წი ვინც დაჯდება ისინი. წინ მინდა, მე წინ ვზივარ. მე მაშინ გარეთთა დავჯდე 50 ლარს ვწერ. მე მაშინ ჭიშკართან დავჯდები. შეხედე, შეხედე. ქუჩა, მთელი ქუჩა მას უყურებს ბიჭო. შენ სავს რატომ არ ანახებ? შენ გიყურებენ უფრო. მე არა, ოდნავ კაი ვარ. აქედან მივდივართ, სად მივდივართ აქედან? ცეცხლ წავალთ უეჭველი რა. დანარჩენს დაგანახე. მაგარ კადრებს გადავიღებთ. ჯერ იხოდება. აპარატი სად გაქვს? აპარატი? ხო. წნევის თუ რომელი? გადავიღებთ რა. წნევის აპარატი. ფოტოს ხომ იღებს? გიდი გვიღე რა. გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ. მე მოფანი. რა პროსტა ელემენტარულია, დააჭირეთ და ვსო. გეიგონეთ? გამარჯობა. აუ, რამდენი ხანი არ მინახი ხარ. მოზიში ხანჯალი მოქცე. რა იქნა? გითხრეს თუ შეიძლება იფიქრე. რა მოერა ის მაგარია. თქვენ უფრო ახლოს ხართ თუ თქვენი ჭიშკრები? როგორ ბრძანდებთ? ხო და მანუჩარი არ წევიდესო რომ მერე ადრე წასასვლელიო და დედმამიშვილებთან ერთად ძალიან მინდა ფოტოები. არჩილ არა თანამედროვე ბიძა ხომ იცი დარბაზში არ მიმიგვიანოთ ძმა ეს. დაურეკავ მე. თორნიკე! სამშობიაროში რომ შევალ მათხოვეს. ბიჭო რა გამოიხე. ელომა და ვინჩი ხატავს იმენა კადრებს. და ვარ მე. ვინჩი რომელია? ეს რა ვინჩი მგონი. კვამლი ცივი გინდა, ცხელი გინდა, მოსაწევის გინდა, რა ყველანაირი გვაქვს კვამლი. აჩი. აღარ შემეშვები. არა. აი ესე იყავით? მინდია გასწორ. მინდა თავი დახარე ქვევით? შემოუტრიალდი ცოტა. ეს არა ვინჩია შემეშ. ვინჩი? ვინჩის ვინჩზე გვაქვს გამოცხადებული კონკურსი. ვინ იქნება ვინჩი? კუთხეზე მიდი ერთი და მერე ვსიო რამე. იმ კუთხეზე უნდა გიოს მე. არ აწყენილოთ გიო. ის პოსტი რო არის ხო იცი? ბათუმში ვინ იყო ის ადამიანი, ვისაც ამდენი ფოტო-ვიდეოგრაფი ყავდა რაღაცა აი მაგ პოსტებს ვნახულობ სადღაც რა. მინდია ხო არ დეიღალეთ? მე კი ყვავილიც ლამაზი რო აქვს, ყველაფერი ლამაზი რო აქვს, რა ვიცი, ქმარი ლამაზი, ყვავილი ლამაზი, კაბა ლამაზი. მთავარია ქმარი ავარჩიო ლამაზი. ყვავილი დაჭკნებაო და მეო არაო, არასდროს. მე მირეკავენ. როგორ გრძნობთ აქ? ჯიდია. ამას შეხედეთ ხორცები. მოდი ეხა უცებ გეტყვით რაშია საქმე. თუნდა გავუკეთოთ სიურპრიზი ხელის მოწერის ცერემონიის დახატვა ლაივში იქვე ადგილზე. ეს ახალი რაღაცაა მინდიას ჩუქნის ჩვენი გუნდის წევრი, მემოს წევრის და საინტერესო გამოვა მგონი, ვნახოთ რა გამოვა. ესენი რომ მოუშვა ირანს ეიღებენ ერთ დღეზე. არის უკვე ძმა წავიდეთ დარბაზში. დედა რა მეუღლე მყავს, დედა, დედა, დედა რა კადრია, დედა, დედა. ძალიან დიდი ხანია ველოდებით მე გის და მინდიას ქორწილს და აი მართლა მგონი ჩემს ქორწილზე არ ვიყავი ასეთი ემოციური, ახლა რო ვარ, ოღონდ მართლა და მინდა რომ ძალიან ძალიან ბედნიერები იყვნენ და არა ბედნიერები კი არა, ისეთები იყვნენ, როგორებიც ამ წამს არიან, იმიტომ რომ ეს დღე არ განმეორდება რა, ბედნიერები იყავით, მიყვარხართ ძალიან ძალიან. რამეში შეგეხმარებით? კაც მაგე დეიღო ორ წამში და აგენი წვალობ. ნახე, აგრილებენ თურმე. მეთქი იღებენ. იასნა. ვინ чи რომელი არჩიე ვინ чи? ვინ чи? არა, მე ვარ. ორივე ორივე მე. მე მული ვარ, გამარჯობა, ბედნიერებას გისურვებთ. მული სტუდიაში. მულის ფოტოსესია. წყნარად ვიხმაუროთ მეგობრებო. შენ რატო ხარ წყნარად? აა რომ მოჯიხარ, არ ლაპარაკობს. აი მართალი. იღებენ მანჩი სათვალის გარეშე ვერ ანათებს. თუ გინდა არჩილი თმებსაც ააფრიალებს თუ გინდა. ხალხს ვეტყვი და გავალ თუ გინდა. სადაა მამიკო? სად არის? რა გცხავს? გაიხადე ეკოს. სულ სველი ვარ მთლიანად. ოფლიანობს სიძე? შენ ყველას განწყობაზე ზრუნავ, ხო, როგორც ვატყობ. ყველას უცებ მაგარი ანეკდოტი. მხატვრული კადრი იქნება. როგორ არ გამოვა მხატვრული, როცა ასეთი სიმპათიური სიძეა ესე. ნუ არ მაქებთ ბიჭო რა. თავის გება ჩალის ფასიო მე. დღეს თუ არა ხვალიდან იმ ფერს გაგლანძღავთ რომ სად მიდიხართ მოგზაურობაში? ჩვენ მივდივართ კუნძულზე. კუნძულზეო. ბლოგერი არ გჭირდებათ? მინდია არის ცისფერი. მე კი ამის გადასაფარად მომყავს ცოლა. სკამი მოგიტანო? აი სკამი. ასე ყველა კი ვერ დაჯდება. ფოტოის უნახავი გახდებით. ლომებს რომ ეპარებიან აფრიკაში, ხო იცი და უყურებენ, ისე ვარ ეხლა მინდიასთან ლომია შეხედე. ფაფარა შლილი. მეც მივიღე მონაწილეობაში ამ ფოტოს რო ნახავთ, მინდია და მე გინახეთ, რომ ჩემი განათებულია. თქვენ ეხლა აკვირდებით მსოფლიოში საუკეთესო წყვილის პოზირებას. მეგი დღეს არის ულამაზესი. კარებში იმალება რომ არ გამოუჩნდე, რომ არ დაუწვა ხალხიო. ნახე ჯერ როგორი ფრჩხილები აქვს. მინდიას ვარცხნილობა, ნახე რა ელეგანტურია. შემდეგი ლოკაცია, ხელის მოწერა. აი ნახეთ. დახატა წყვილი ეხლა. მიდის. დავაი ბოთლებით თუ უშვი. ასე აშიკებით დავბივარ. თქვენ თავს ვიცავარ. ე ადე სულ ხარ? ჯო რა შობი მაქვს. კაი ფულის წერა ძმის გულო და მეფე პატარძალს გაუმარ. ჯო! არ გვაქვს. და რა და მოყვესო ერთი აშიკი ოტკა მოგიტანით და საჭმელს ხო? ძემ ხომ არ შეგაწუხა? ხო, აი ძალიან მაგარი მანქანა არჩია, აი თავე? მინდოზას გაუმარ! ჯო! კაცი, გემრიელი კაცი. ხელოვანი მაღალიც რომაა, ნახე რა მაღალია. ჯანი, გაუმარ! ჯო! ჟიგული სადაა? გაჩერებული. პატარძალი ადიანი დღე! ცდილობს გამოისყიდოს დანაშაული, არ გამოუვა. ქონების გაფორმება, გამოფორმების იგი დგება, რა ქვია. ამას შეცვალე ხო ბიჟუტერიაში შეცვალე. ხო. გაძვირდაო ქრო. ძროხას და აბა მიმხელაო როგორ. ნუ გეჩინია. აქედან ჭოროხზე ხომ მივალთ, ვიბუქსაო, მუსტანგი მყავს 80 ლარში. მაგას და გვირაბში რომ შევლენ და მონტაჟისტ რო არაა და ნახატუა მონტაჟი. აწი ახლა და მერე სხვა გაჩითა. მერე ვიდეოს გადაგიღებ მადლობას. კახამ კენჭი უნდა იყაროს და დავყვები ქოლგით. არჩევნებში. კაია თემო. მესამე მზე ხარ შენ. კაი. ხუთი ცალი ვითხოვე და ხუთი ცალი დამაბრუნებინა უკან. აბა ჩემიდან აიღო და მერე მისას ჩაყარა მას. მე ხო გავუნაწილე და მერე ამას ასეთი მთლიანი მოუტანეს. მიხვდი? და ჩემი აღებული დარჩა და ის მოუთხოვე. ხო, მაგრამ აღარ ეგოისტია. მოიცა შუაში. არ იჩხუბა. ჩემი ძველი დამიბრუნე მეთქი და არ დამიბრუნა. აჰა, დაგიბრუნა. ესე ნეკი-ნეკისა, შერიგებისა. ნახე რა კაები არიან. კიდევ ვართ? მე როგორ შევაყარო ავიღე? ქართლის დედასავეთ. ამაზე მიაწერე, აა ჩემი კაი. რა? მგონი მიხდება. სერიოზული განგსტერები. მარი უყვარს პატარძალს. მარი მიყვარს კი, მაგრამ პატარძლობა პატარძლობა ცოტა დაღალაა, გაისაგმე. მეორე ჯერ არ გავთხოვდები. და თუ გავთხოვდები რამე მოკლეს ჩავიცმევ და რამე სარაფანად. ჩვენი ყოველი გადახმული გამოდის სიო. გაყვა ელაში და გემრიელ ყავას სვამ, აი ამათი დამსახურებაა. ერთობის მენდელეევი რომ გამოგაკითხავს ქორწილში, ხვიჩამ სხვა არაყი არ დალიოსო. მიხდი ძმა პატივისცემა და ყურადღება და ფერი ხებერია. არაყი, ცუდი არაყი არ დალიოთო და ხვიჩას გამოუგზავნეს პირდაპირ დისტრიბუციის მანქანით ქორწილში. მე ვედი ძმა. აი ხო. აბა არ იცი. ვერთობით ყველა, რა ვიცი, მაგრამ გულაობთ. მთავარია არ დაუცხოთ ერთმანეთს ქორწილის ბოლოს შეიძლება, ბოლოს შეიძლება. კარავით რო იყო ბეშუმში, დათვი მოკლა და გულზე ჩამეიკიდა ბრჭყალი. აი თქვენ სადღეგრძელოს იმის თანა საქმეს აკეთებთ, ასობად ვიტყვი, მეგობრებში არ გავატარებ. ასობა თქვენ სადღეგრძელო. ჩემი ცალკე ასობა. კაროჩეო, საქართველოს რომ ორი ასო გამოვაკლოთო, ხო და გამომხედა ტიპმა ახლა და ახლა ასო წევე ასოზე და უთხარ მაგეს რა გამოლევს ქვეყანაში რამე არ დააკლდება. თურმე მაი ლექსია იგი და იგი და შევუცხმიბო განათლება რომ არ მაქვს. მოკლედ ეხა დადგა დრო რომ წყვილმა ნახოს ეს შედევრი, თავისი დღის ნახატი და მალე გამოვლენ და ნახოთ აბა როგორი რეაქციები ექნებათ. გულში თუ არ გამიარა გეპიცები კაცი მომწერათია. ტელეფონები გადებ აქ უგარი. ეს რა სილამაზეა. ვა უღრმეს. ავტორი მარიამი. დაბადების დღე, ჩემს საკუთარ დაბადების დღეებზე უფრო ნერვიულობ და უფრო მეტ რაღაცაზე ვფიქრობ და რაღაცა ძალიან დაგრძული ვარ, ვიდრე ეხა ისეთ დღეზე, რომელზეც ვფიქრობდი, რომ აი ვაფშე რაღაცა გადავირეოდი და რაღაცა ძალიან გამიჭირდებოდა, მაგრამ ბიჭო რა მარტივი ყოფილა უკვე. უკვე რა მარტივი ყოფილა, თურმე დალიე ცოტა. ძალიან კარგია. მადლობა ყველას. მე ვფიქრობ ფული შეუვიდე. ამოიღო. კაი წერა იყო და მაგის გამო. აი ეგ ჯერ არ ვიცი და მომისმინეთ მეგობრებო. მე ვარ ფოტოგრაფი, კი იცით, მეგობრებო, ნუ რამდენში გადავიღებ თუ რო ვიღებ თუ როგორ, აი ეგ მაგაზე მნიშვნელობა არ აქვს. ისიც იცი ამ ბიჭებმა კარგად რომ მე კარგ ხალხზე უფასოდაც გადამიღია ჩემი საქმე გამიკეთებია და აქ მით უმეტეს არ ვუყურებ მაგას ერთ-ერთი მათგანი აგერ ვარ. არა, აქ მით უმეტეს არ ვუყურებ მაგ ყველაფერს და მე მინდა ამ ხალხს ყველას, აი ამ ხალხს ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო, აი ამ ხალხს. მე ვედექი თავზე ძმა. ყველა მიყვარხართ, ყველა გულში ხართ და რა ვიცი, მადლობა ყველას კიდევ ერთხელ. ჩვენც ვერთებით. აზრი არ აქვს მიკროფონისა და აქ მიკროსკოპი არის. მიკროსკოპი ჩვენთან არის, ტუზი ჩვენთან არის, წყვილი ჩვენთან არის. კი ბატონო. და ყველა ძალიან ბედნიერები ვართ, ყველა ძალიან კმაყოფილები ვართ. მაგარი ნასვამები ვართ. ნასვამებიც ვართ. აქ დიდი ისტორია იქნება. აუ, არ მახსოვს ბიჭო. არა, ვნახოთ რას ვიცი აქ. გეიხსენებ მინდია. მეგობრებო, განსაკუთრებული მომენტია ახლა, მინდიას შესვლის დროა. ჭირში გამოდიოდა. მეგობრებს და მეგობრობას გაუვარ? ღმერთმა დაულოცო ჩვენს მეგობრებს მეგობრები. ჩემი სახელი. მეგობრებს გაუმარჯოს. ძმაკაცოს და ფოტოგრაფებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს მეგობრებს და მეგობრობას გაუმარჯოს. გვამრავლოს ღმერთმა. დალიე. დალიე. ბოლომდე. ბიჭებო, ხელებს ნუ დავიწვავ ძალიან, ხო დადოთ იარაღი. ვიცი რომ მინდია გიყვართ, მაგრამ თითებს ნუ დავიწვავ. არაყია ძმა. You're a sky for the stars. I'm gonna leave. გიზდები შენ. უყვარ ვარ გეფიცებით. მაქსიმუმ ხომ უნდა გამოვიჩენე. მე თუ ეს კადრები არ ვნახე ბლოგში, რამაზის მოვთხოვ პასუხს. მე გამომაჩნია. ეს არის, ანუ ასეთი რამე არ გინახავ. იმიტომ რომ პირველად გვაქვს ქორწილი ჩვენ. ჩემი საყვარელი მე უკვე. დაწიე. აი, შვენიერ კელვინი გვაქვს? კი. და ოდნავ დაუთქვე. ერთი ჩვენც გვუნდა. ამდენი ხანი ტორტის გაჭრის სიტუაცია არ გაგრძელებულა ბრატ და. ეს იმიტომ რომ თქვენი ქორწილია. ეს ნეტა ორგანიზებულობის ბრალია თუ პირიქით. გოგოები გამიგია, მაგრამ ბაბუ ამისის დგას იქ და. გესმის? 1.